zapotek umělosti, či je umělita se nebo... ეს არის მემორანდუმი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შორის და რეგიონულ მაუწყებლობთ ასოციაციას შორის. ძალიან საინტერესო პროგრამა არის ურთიერთთანამშრომლობის, რომელიც გულისხმობს ბევრ რაღაცას, მათ შორის ტელე კინოპროდუქციის, რომელიც იქნება უნივერსიტეტში, მის გავცელება იქნება სტაჟირების პროგრამა და ძალიან ბევრი რამ, რაც ორივე მხარისთვის იქნება სასარგებლო. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს ძალიან კარგი და სერიოზული გეგმები იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა შეექმნათ სტუდენტური ტელევიზია, ვაპირებთ პროდუქცია იყოს მრავალმხრივი და მრავალფეროვანი და ამისთვის გვჭირდება დახმარება რეგიონალური ასოციაციის, რომ მოხდეს ამ ინფორმაციის გავცელება, ამ პროდუქციის წარდგენა სხვადასხვა არხების მეშვეობით, იმ ტელევიზიების მეშვეობით, რომელიც შედის ამ ასოციაციაში და ვარაუდობთ, რომ ეს იქნება ძალიან ნაყოფიერი და ორივე მხარისთვის სასარგებლო ურთიერთობა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან ჩვენს ასოციაციას, რომელიც აერთიანებს 21 რეგიონულ ტელევიზიას, აკავშირებს მრავალწლიანი თანამშრომლობა. ჩვენ გვქონდა აქამდე ძალიან წარმატებული გამოცდილება სტუდენტთა სტაჟირების და ზოგადად მედია პროექტების წარმოების, მაგრამ ეს მემორანდუმი ითვალისწინებს ახალ დეტალებსაც, ძალიან მნიშვნელოვანს ჩვენთვის. ჩვენს ეთერს უხსნით გადაცემათა ციკლს უნივერსიტეტს და ყველაფერ იმას, რაც დამზადდება ტელეაუდიო პროდუქციის სახით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ჩვენთვის ეს არის ძალიან ღირებული პროდუქტი და ვფიქრობ, რომ უნივერსიტეტისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროდუქტი განთავსდება რეგიონული ტელევიზიების ეთერში, რადგან ამ ტელევიზიებს აქვს, როგორც თქვათ, ყურებადობის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი ადგილობრივ დონეებზე, ისე ნდობის ძალიან კარგი რეიტინგი.